დღეს 16 გრადუსი სითბოა, ღრუბლიანი ამინდია ნავარაუდები და დილით იწვიმა კიდეც. 3 მაისის 4 შაბათის დაგეგმარებაც ჩვენს ხელშია ცხადია. შესაბამისად, ვიღებთ საჭირო და მნიშვნელოვანი ინფორმაციას დილიდან და საქმიანობას ვიწყებთ ცხადია ასევე შემართებით. მე გვანცა ვარლაღიძე, ეს ქალების ნარატივია და ტრადიციული ანონსი გადაცემის დაწყისში. ფრანგული ანიმაციური ფილმი ჯიბის კაცი საფრანგეთის კინოთეატრებში გავა. ჯიბის კაცის ქართულ პრემიერასა და საერთაშორისო გამოხმაურებაზე 4 შაბათის ნარატივით. კიდევ ერთი ანიმაცია The Adventures of Mina and Jack და ინსპირაცია ბავშვები, რომლებიც BBC-ს პირდაპირ ეთერში მიმდინარე ინტერვიუს დროს მამასთან ოთახში შევიდნენ. მხიარულება ქალების ნარატივში. გადაცემის მეორე ნაწილი და სტუმრების ბლოკი, სადაც გემოვნებიანი ნარატივით ენერგეტიკის მინისტრის მოადგილეს მარიამ ვალიშვილს და რაკი ნაფთაუნ დეველოპმენტის მარკეტინგის განყოფილების ხელმძღვანელს ნატა გოგოლაძეს ველით. ეს ქალების ნარატივია გვანცა ლაღიძესთან ერთად. ნიუ-იორკის ქართული თეატრი ბრუკლინის მუსიკის აკადემიაში ახალ სპექტაკლს დგამს კლინიკური ქორწინება, რომელმაც 2010 წელს მიხეილ თუმანიშვილის სახელობის ფონდის კონკურსის პირველი პრემია მიიღო. ირაკლი სამსონაძის პიესის მიხედვით ბრუკლინის მუსიკის აკადემიაში გათამაშდება. ბრუკლინის თეატრში ქართული დასი ყველასთვის ნაცნობ და მარადიულ პრობლემებს, ღალატს, უმუშევრობას, ალკოჰოლიზმს, დანაშაულის თავიდან არიდების მცდელობას, ტყუილს, განდიდების სურვილსა და ნებისმიერი გზით კეთილდღეობის მოპოვებას შეეხება. მიუხედავად დრამატული სიუჟეტისა, სპექტაკლი კომედიის ელემენტებს შეიცავს. ბრუკლინის მუსიკის აკადემია ცნობილია როგორც პროგრესული და ავანგარდული წარმოდგენების ცენტრი, შესაბამისად წარმატებას უსურვებთ ცხადია ქართულ დასს. პირველი ქართულ-ფრანგული ანიმაციური ფილმი ჯიბის კაცი, რომელიც არავითარ შემთხვევაში არ გამოგრჩებოდა, საფრანგეთის კინოთეატრებში გავა. აღნიშნულმა ფილმმა ცოტა ხნის წინ მონრეალის ფესტივალზე 2 პრიზი მოიპოვა. ავტორი ამბობს, რომ ფილმის შექმნის იდეა 3 წლის წინ გაუჩნდა იდეის ხორცშესხმაზე. ფრანგულმა ანიმაციურმა სტუდიამ Folly Mage-მა და ქართულმა სტუდიამ კვალი 21-ემ ერთად იმუშავეს. ანიმაციური ფილმის პრემიერა საქართველოში ნიქოზის ანიმაციური ფილმების საერთაშორისო ფესტივალზე გაიმართება. ბაზარზე ახალი ქართული ბრენდი მონოდიზაინი გამოჩნდა, რომელიც საქმიან ქალბატონებს ორიგინალურ ბლოკნოტებს სთავაზობს. იდეის ავტორის თქმით, ბრენდი გამორჩეულია ბაზარზე უკვე არსებული ბრენდებისგან განსხვავებული დიზაინით. მისივე თქმით, მონოდიზაინის ბლოკნოტის შემთხვევაში მსგავსი პროდუქტი არავის ექნება. ახალგაზრდა ბიზნესმენი ქალების ნარატივთან საუბრისას განმარტავს, რომ მას არანაირი გამოცდილება არ ჰქონია ბიზნესის წარმოების, რის გამოც იყო გარკვეული სირთულეები, რისი გადალახვაც დროთა განმავლობაში უწევდა. ამასთან მისივე თქმით, ბრენდი ამ ეტაპზე გაჩერებას არაპირებს და მომავალში პროდუქციის გაფართოებასაც გეგმავს. მეგობრებთან ერთად თავიდან ისინი აწარმოებდნენ პროდუქციას, მე უფრო ადმინისტრაციული კუთხით ვიყავი ჩართული ამ საკითხში, მაგრამ გარკვეული ასე ვთქვათ ვითარებებისა და გამო მათ ვეღარ შეძლეს ესე აქტიურად ეწარმოებინათ პროდუქცია და სწორედ ამიტომ მე თვითონ მოვკიდე ხელი მე უკვე ამ საქმიანობას და დავიწყე პირდაპირ ბლოკნოტებით ასე ვთქვათ წარმოება. გადავინაცვლოთ ამერიკის შეერთებულ შტატებში. ტრამპის ადმინისტრაცია უარყოფს იმ გეგმას, სადაც საუბარია მიშელ ობამას გოგონების განათლების პროგრამის შეწყვეტაზე. კარლ პერეზა ანტონის თქმით, მელანიასა და ივანკა ტრამპების ინტერესებში შედის ქალების უფლებები. ივანკა და მელანია ხშირად საუბრობენ გენდერულ თანასწორობასა და ქალებზე, მათ გააჩნიათ მყარი ინტერესები ამ თემასთან დაკავშირებით. ობამას ადმინისტრაციის პროგრამა Let Girls Learn აძლევს საშუალებას გოგონებს მიიღონ სასკოლო განათლება. მიშელის თქმით, პროგრამის ინსპირაცია 2013 წელს პაკისტანელ თინეიჯერ მალალა იუსუფზაისთან შეხვედრა იყო. ინდოეთში ახლა დაქორწინებულ ქალებს მოძალა და ქმრების საცემად ხის კეტები დაურიგეს. იმის გათვალისწინებით, რომ აღნიშნული პრობლემა ქვეყანაში მწვავედ დგას, კერძოდ სტატისტიკური მონაცემებით 2015 წელს ქვეყნის მასშტაბით 133,000-ზე მეტი შემთხვევა დარეგისტრირდა და ვარაუდობენ, რომ ბევრად მეტი ინციდენტი ოჯახებმა არ გაახმაურეს. ამ პრობლემის მოგვარება უცნაური გზით გადაწყვიტა ინდოეთის შტატ მადია პრადეშში მოღვაწე ერთ-ერთმა პოლიტიკოსმა, რომელმაც რამდენიმე დღის წინ გამართული მასობრივი ქორწინების ცერემონიაზე პატარძლებს ხის კეტები დაურიგა. AFP-სთან საუბრისას პოლიტიკოსმა განაცხადა, რომ როცა ქმრები თვრებიან, გონებას კარგავენ და ცოლებზე ძალადობენ. ასეთ შემთხვევაში საქმეში აუცილებლად უნდა ჩაერთოს კეტი. მისივე თქმით, ეს არაძალადობისკენ მოწოდება, არამედ აგრესიული ადამიანებისთვის თავიანთივე აგრესიის სახეზე აფარებაა. ნიუ-იორკში წლის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვანი მოდური ღონისძიება Met Gala 2017 გაიმართა. წელს Met Gala-ს მთავარი თემა რეი კავაკუბოს ნაშრომები იყო. კავაკუბო მეორე დიზაინერია, რომელსაც სიცოცხლეშივე მიუძღვნეს Met Gala რიგით 71 ღონისძიებას. ტრადიციულად მოდის სამყაროს წარმომადგენლების გარდა უამრავი ცნობილი სახე ესწრებოდა.
მსახიობი კეით ბლანშეტი კი ხანგრძლივი პაუზის შემდეგ ინგლისის თეატრს უბრუნდება, სადაც 1950 წელს გადაღებული ფილმის ყველაფერი ევას შესახებ თეატრალურ წარმოდგენაში მთავარ როლს ითამაშებს. ფილმის სცენარი 1946 წელს გამოცემული მოთხრობა ევას სიბრდნეზე დაყრდნობით შეიქმნა, რომელშიც მთავარ როლს ლეგენდარული მსახიობი ბეთ დევისი ასრულებდა. ფილმი ძალიან წარმატებული აღმოჩნდა, ოსკარის 14 ნომინაციას დაიმსახურა და მათგან 6 ჯილდო მიიღო კიდეც. სპექტაკლის პრემიერა 2018 წლის გაზაფხულზე იგეგმება. კრისტინა აგილერა NBC-ში დაბრუნდა და დრეიკ დორემანის ფილმში ზოი მიიღებს მონაწილეობას. რაშინდა ჯონსთან ერთად ასევე ფილმში მონაწილეობას თეო ჯეიმსი და მირანდა ოტო იღებენ. აგილერა 6 გრემის მფლობელია, ასევე იყო The Voice-ის ჟიური და მონაწილეობდა ტელესერიალ ნეშვილში. ბავშვები, რომლებიც BBC-ს პირდაპირ ეთერში მიმდინარე ინტერვიუს დროს მამასთან ოთახში შევიდნენ, მულტფილმის გმირები არიან. Hen's House Production-მა ახალი ანიმაციური ფილმი ყველაზე ცნობილ პატარებზე, მარიონ და ჯეიმს კელიებზე ააგო. მულტფილმში ბავშვებს მინა და ჯეკი ჰქვიათ, თუმცა ბოლომდე შენარჩუნებულია პატარების ნამდვილი გარეგნობა. სცენარის მიხედვით მინას და ჯეკის თავგადასავლებში ბავშვების დუეტი მამას მსოფლიოს გარშემო დაყვება და სხვადასხვა სიტუაციებში ეხმარება. ყველაზე ცნობილი დაძმის მამამ, რობერტ კელიმ, თავის Twitter-ის გვერდზე დაწერა, რომ იგი ახალ ანიმაციურ ნამუშევარში თავისი პროტოტიპით კმაყოფილია. მინას და ჯეკის თავგადასავლების იდეა ნიუ-იორკელ წყვილს ლაურენ მარტინს და ჯერიდ მანდის ეკუთვნის. რენაულტმა ბავშვებისთვის მოძრავი ავტომობილის ეფექტით საწოლი შექმნა, რომლის განსაკუთრებული ფუნქცია მის დიზაინსა და საწოლის სმარტფონით მართვას გულისხმობს. მეტად მნიშვნელოვანი ინფორმაცია სწორედ ამ კუთხით არ გამოგრჩება არც ის ფაქტი, რომ საწოლის შექმნაში მონაწილეობა კომპანია კიკო მიიღო. შეგახსენებთ, ცოტა ხნის წინ ფორდმაც გამოუშვა მსგავსი პროდუქცია, მათ შორის კონკურენცია მომხმარებლისთვის არაჩვეულებრივი საშუალებაა, საუკეთესო სასარჩევად, ბავშვებისთვის კი მყუდრო, ვფიქრობ, კომფორტული პირობების შესაქმნელად. ბავშვები დღეს ერთ-ერთი მთავარი ხაზია, შეიძლება ასე ვთქვათ, გადაცემაში, ამას ოდნავ მოგვიანებით გავიგებთ, რატომ Baby Boom გადაცემაში ქალების ნარატივი. ლიტვის პრეზიდენტის მცირე ისტორიის შემდეგ სტუმრების ბლოკი და საინტერესო ნარატივი გადაცემაში. გიბრუნდებით რამდენიმე წამში. დალია გრიბაუსკაიტე 2009 წელს ლიტვაში წლის ადამიანად დაასახელეს. გარდა ამისა, ის ლიტვის პირველი ქალი პრეზიდენტია, რომელიც პირველივე ტურში აირჩიეს ამ თანამდებობაზე. დალია ერთ-ერთი იშვიათთაგანი ქალი პრეზიდენტი გახლავთ, რომელიც არ არის გათხოვილი. პროფესიით ეკონომისტი დალია გრიბაუსკაიტე საბჭოთა კავშირის დროს ლენინგრადში სწავლობდა და როდ ფრონტის ქარხანაში მუშაობდა. დალიას რკინის ქალს ეძახიან. მან რუსეთის პრეზიდენტი ვლადიმირ პუტინი, სტალინსა და ადოლფ ჰიტლერს შეადარა. ასევე დალია გრიბაუსკაიტე პირველი პრეზიდენტი ქალია, რომელიც მეორე ვადით აირჩიეს. დალიას წლიური ანაზღაურება 400,000-მდე ამერიკული დოლარია. რუსეთის ყველაზე მდიდარ ქალბატონად კვლავ მოსკოვის ყოფილი მერის იური ლუშკოვის მეუღლე ელენა ბატურინა რჩება. ჟურნალ Forbes-ის ყველაზე მდიდარი რუსი ქალების ბოლო რეიტინგის მიხედვით 52 წლის ელენა ბატურინას ქონება 1 მილიარდი დოლარია. თუმცა 2010 წელთან შედარებით, როდესაც ელენა ბატურინამ ყველაზე მდიდარი რუსი ქალების რეიტინგში მესამე ადგილი დაიკავა, მისი ქონება 2,9 მილიარდი დოლარი გახდა. იგი ჰოლდინგ ინტეკოს აკონტროლებს და გაზპრომის, როსნეფტის და ასევე სბერბანკის აქციათა პაკეტების მფლობელია. ელენა ბატურინა დაიბადა 1973 წლის 8 მარტს მოსკოვის ფრეზერის ქარხნის მუშების მრავალრიცხოვან ოჯახში. სწორედ ამ ქარხანაში დაიწყო მან მუშაობა სკოლის დამთავრების შემდეგ. თავდაპირველად ბატურინა მაღალ ტექნოლოგიურ სექტორში მოღვაწეობას აპირებდა, მაგრამ საქმე ვერ აწყო და მისი არჩევანი პლასმასის ბიზნესზე შეჩერდა. ბატურინას მხოლოდ პლასმასის ბიზნესი უკვე აღარ აკმაყოფილებდა და მან გადაწყვიტა ხელი მშენებლობისთვის მოეკიდა. ინტეკო თანდათანობით ძლიერ სამშენებლო კომპანიად ჩამოყალიბდა, რომლის აქციების 99% სწორედ ელენას, 1% კი მის ძმას იგორს ეკუთვნის. ბატურინას ბიზნესი გამუდმებით იზრდებოდა და პირველად მილიარდერთა სიაში იგი 2004 წლის მაისში მოხვდა, როცა მისი ქონება 1,1 მილიარდ დოლარს შეადგენდა. მისი ქონება ოფიციალურად 2,9 მილიარდი დოლარია, თუმცა ამბობენ, რომ სინამდვილეში მეტი ქონების პატრონიცაა. თბილისში საერთაშორისო ფაკულტეტის სტუდენტობის მესამე კურსზე გადაწყდა პრაქტიკა და კომუნიკაცია უცხო ქვეყანასთან და კულტურასთან, ასევე ბარიერების გადალახვა და მიზნის მიღწევა, რომელსაც დღეს სასიამოვნო და მნიშვნელოვან შედეგად იხსენებს. 4 დიდი კომპანიის ტოპ მენეჯმენტში 11 წლის განმავლობაში MBA, ჰოლანდიის მარკეტინგის ინსტიტუტის დიპლომი, ლექციები, მოწვეული ლექტორის სტატუსით, 5 შვილი
და დრო არსებული და სამომავლო გეგმების განსახორციელებლად. ნატა გოგოლაძე რაკინაფ Town Development-ის მარკეტინგის განყოფილების ხელმძღვანელი გადაცემაში ქალების ნარატივი. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა თქვენ რომ აი ამდენი რამის ერთად შეთავსება არის მე ჯერ წარდგენისას წარმოვიდგინე ეს ყველაფერი თქვენ წარდგენისას. ჯერ მაშინ როდესაც ვეცნობოდი თქვენს პიროვნებას და ახლა უკვე აქ ხართ ჩემს თვალწინ და ვხედავ რომ მეტად აქტიური ქალბატონი მზად არის ინტერვიუსთვის და დიალოგისთვის ჩემთან. საინტერესოა ამ ყველაფრის მობილიზებას ერთად როგორ ახდენთ, ცხადია, მაგრამ სამუშაო გამოცდილების ფონზე უნდა გითხოთ პირველ რიგში. ტოპ მენეჯერის პოზიციაში უფრო საინტერესო იყო თქვენთვის ყოფნა და არის თუ დაქვემდებარებულის. სტარტი ქონდა ძალიან საინტერესო სამუშაო გამოცდილების, სწორედ მესამე კურსი ვახსენე და აქედან გამომდინარე. რაც მე ვთვლი რომ ყველა გამოცდილება თავის მხრივ ძალიან საინტერესოა, გავიხსენებ ისევ ამერიკის მაგალითს, დავიწყებ იქიდან, რომ იქ ფაქტურად შეუძლებელია რომ ნებისმიერ პოზიციაზე დაიწყო მუშაობა, თუ იმის ყველა დაქვემდებარებულის ნაბიჯს თქვათ რამდენიმე დღით მაინც არ გაივლი. თქვათ თუ მიდიხარ middle management-ზე, აი ნებისმიერ შეიძლება იყოს ეს თქვათ სასტუმროს მენეჯერი, აუცილებლად უნდა იყოს 2 დღე housekeeping დალაგება ბაში 2 დღე გამოცადა ყველაფერი. ყველაფერზე უნდა იყო, ყველა თანამშრომლის ამპლუაში შენი თავი უნდა ნახო, რომ მე ეფექტურად შეძლო შესაბამისად მათთვის დელეგირება, გადანაწილება ამოფლებების. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა პოზიციაზე გქონდეს რაღაც გამოცდილება და თქვენს მაგალითზე როგორ მოხდა? ჩახტე ტოპ მენეჯმენტში. მე ფაქტურად შეიძლება ითქვას, რომ ბევრი პოზიცია მინახავს ამერიკაში უფრო კი საქართველოში ჩამოვედი რაღაცნაირად ისე მოხდა რომ პირდაპირ საკმაოდ მნიშვნელოვან პოზიციაზე ამიყვანეს. იმიტომ რომ გამოცდილება უკვე გქონდათ ამერიკაში მიღებული. კი და ამიტომ საქართველოში რო გითხრათ, უფრო დაბალ პოზიციებზე არ მაქვს სამუშაორი, თუმცა როდესაც მუშაობდი, თქვათ საქართველოს გულისხმობ? საქართველოშიც პოპულში ვიყავი, მაგალითად განვითარების და ტექნიკური განყოფილების ხელმძღვანელი ვიყავი. თქვათ როდესაც ხსნიდით მაღაზიას ან რაღაც ჩართული ვიყავით სხვადასხვა პროცესებში მაინც. მეც ოპერაციების დირექტორიც ვინც იყო, ღამეები გვაქვს გათენებული ამის დალაგებაზე, იმაზე, არ ყოფილა ისე, რომ საერთოდ არც მიყვარს ესეთი მართვის სქემა, რომ თქვათ დაავალო და შემდეგ შედეგი მოითხოვა. აუცილებლად ვთვლი რომ ჩართული უნდა იყო ყველა ეტაპზე, ყველასთან ერთად რომ სასრული შედეგი დაიდოს. მესამე კურსზე იყავით, როგორც უკვე აღნიშნეთ, როცა ამერიკაში გადაწყვეტეთ წასვლა. წინაღობები, რომელიც თუნდაც ატლანტის აეროპორტში დაგხვდათ, იყო ბევრი, ცხადია. თუ სიურპრიზი იყო თუ არა, თუ მიზანმიმართულად უკვე იცოდით, მიზანმიმართულად განიზრახეთ, რომ მიდიოდით ამ და ამ ადგილას, შეხვდებოდათ ესა და ეს წინაღობები და წახვედით მესამე კურსის სტუდენტი სწორედ ამ ბარიერების გადასალახად. კი, გაცვლითი პროგრამით ვიყავი, შეიძლება ითქვას, რომ მიზანმიმართულად ვიყავი წასული, ვიცოდი თავგადასავლების ძიება გინდოდათ. კი, თუმცა როდესაც მაშინ მახსოვს სვისი არ იყო და ციურიხის გავლით მივიდოდი და ციურიხის აეროპორტში ჩამოვედი თვითმფრინავიდან და ამ ტრეველატორს მარტო რო გავუყევი, აი მივხვდი რომ დამოუკიდებელი ვიყავი და მარტო ვიყავი, აბსოლუტურად მარტო წავედი, იმიტომ რომ ძალიან ძნელი იყო მაშინ ვიზის აღება, ლაპარაკობთ სადღაც 12 წლის წინ ალბათ და 40 ბავშვთან რომელიც შევედით ამ გაცვლით პროგრამაზე, მხოლოდ მე ავიღე ვიზა და ეს წავედი მარტო, აბსოლუტურად მარტო გავფრინდი და გაძლიერეთ შიში სიმარტოვის? კი, შიში არ მქონია სიმართლე რა გითხრათ, საკმაოდ დამოუკიდებლად ვიზრდებოდი ყოველთვის, მაგრამ მაინც განსაკუთრება ძალიან მკვეთრად მახსოვს, რომ უცხო ქვეყანაში ჩავედი და მარტო ვიყავი და ვერავის ვერ ვკითხავდი, ეს იყო გარკვეულწილად ხო წინაღობა, რომლის გადალახვაც მარტივად მოახერხეთ თუ რთულად ეს არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ფაქტის სახეზე რომ მოხდა. მარტივად. ატლანტის აეროპორტის ერთ-ერთ რესტორანში მუშაობისას არ შემიძლია ეს სამუშაო გამოცდილება არ გავიხსენო, ძალიან საინტერესო ინტერვიუ წავიკითხე სწორედ ამ მიმართულებით. სლენგით ყველაზე გამორჩეული სტუმარი თუ გახსენდებათ, რომლის შეკვეთაც აგერიათ და კომიკურ ვითარებაში ჩაგაგდოთ. არა, გამორჩეული ხარ, ყველაზე უხერხული ვითარება თუ გახსენდებათ. ყველაზე უხერხული ვითარება მახსენდება, კი, მაგას რა დამავიწყებს. კაც შემოვიდა და მიდის პირდაპირ სამზარეულოსკენ და ვეკითხებ რომ კაცრავად, can I help you მივდევ ამ კაცს და ეს არ მიყურებს და გარბის ესე გამწარებული რა და
ბოლოს რაი რომ შედის ამ სამზარეულოში არ შეიძლება უცხო პირების შესვლა და ძალიან შეშფოთებული ვაჩერებ უკვე ამ კაცს რომ how can I help you და ბოლოს მეუბნება რომ ტუალეტში მინდაო და თუ შემომყვებიო და დამეხმარა და რატო არ გიფოს უბრალოდ აქეთ არ არის სამზარეულოში მივძანდები მაგრამ ცოტა ისეთ მითხრა რომ ეხლა აქ ვერ გავიმეორე პეტერში ანუ უფრო ის გამწარებული ეძებდა და კი ძალიან ბევრი საინტერესო ვითარება იყო როგორც ვიცი მე სწორედ ამ რესტორანში სხვადასხვა მიზეზის გამო ძალიან კარგად გახსენდება დღეს უკვე თუმცა მაშინ იყო სწორედ ის წინაღობები გადასალახი რომელზეც საწყისში ვსაუბრობდით მალევე გადაილახა ეს ბარიერები და გამორჩეული და პერსპექტიული თანამშრომელიც გახდით და ძალიან ბევრი შემოთავაზებაც მიიღეთ. რატომ გადაწყდა უკვე საქართველოში დაბრუნება? საქართველოში დაბრუნება რატომ გადაწყდა? ანუ რაღაც ბევრი მიზეზი იყო. ანუ ფაქტურად ცოტა ხანი არ ყოფილა, ანუ დიდი ხანი გამომივიდა ამერიკაში ყოფნა, მაგრამ ერთ-ერთი იყო ჩემი მეუღლე, რომელიც ხუთი შვილის მამა. ხუთი შვილის მამა, კი, ერთ-ერთ ჩამოსვლაზე გავიცანი ჩემი მეუღლე და ფაქტურად დავინიშნეთ. მე შემდეგ ის ვერ ჩამოვიდა ამერიკაში და ანუ ეცხედს რაღაც, მაგრამ ანუ დარჩენას მაინც რაღაც არ ვაპირებდი, რატომღაც მინდოდა დაბრუნება საქართველოში, ანუ ყოველთვის რაღაც მქონდა ეს ის, ანუ აქ ძალიან მენატრებოდა აქაური ცხოვრების სტილი. და ანუ საღამოს აი რაც არ უნდა დაღლილი ვიყო ჩემს მეგობრებს დაურეკავ ყავაზე შეურბენ, ისინი შემომირბენენ, სადმე გავალ რაღაც ამერიკაში უფრო ეს ძალიან რთულია, უფრო გაწერილი არის, ანუ აი პარასკევს საღამოსაო გახვალა. თუმცა ახლა უამრავი მეგობარი დატოვოთ ამერიკაში. უამრავი მეგობარი მყავს, კიდე ქართველებიც ძალიან ბევრი არიან, თუმცა ანუ ყველა არის რაღაც ამ სტილზე გადასული. მაშინ მეგონა რომ ეს იყო რაღაცა რობოტიზებული სტილი და აქ მინდოდა რომ აქ ყველაფერი რა მარტივია, მე ზობელთან შეხვალ, გამოხვალ და ხალხს გამოვართმევ რამე თუა. თუმცა მე მივხვდი რომ ანუ ეხლა უკვე ფაქტობრივად მეც არა მაქვს იმის თავისუფალი რომ მივხვდი რომ ეხლა უკვე აქაც შეიძლება ასეთი გაწერილი განრიგზე გადავედით მე მგონი ნენა. რამდენად გამოგადგათ უკვე უცხოეთში მიღებული გამოცდილება საქართველოში და როგორ შეირჩა პირველი სამუშაო ლოკაცია? ძალიან გამომადგა რა თქმა უნდა, ну, გარდა იმისა, რომ ენის მხრივ, გამოცდილების მხრივ, უცხოელებთან მუშაობის მხრივ, ან ფაქტიურად ქართულ მენეჯმენტთან ძალიან ცოტა მაქვს ნამუშევარი საქართველოში, მაგრამ ძირითადად ისე მოხდა, რომ უცხოურ მენეჯმენტთან მუშაობ და გამომადგა, იმიტომ რომ თვითონ ეს ურთიერთობის რაღაც სპეციფიკა უცხოელ ზემდგომებთან ეს ყველაფერი რაღაც გამომადგა კი ვისწავლე ძალიან ჩქარა გაკეთება ყველაფრის მარკეტინგული ხრიკი თუ ჩამოგვიტანეთ საქართველოში ამერიკაში. იცი რა არის მარკეტინგული ხრიკი რო გითხრათ რომ ეხლა რაღაც ჩამოვიტან ეს იყო ძალიან დიდი ხნის წინ. ანუ მაშინდელი მარკეტინგი და ეხლანდელი მარკეტინგი არის როგორც აი ცადა დედამიწა, იმიტომ რომ მაშინ არ იყო დიჯიტალი, არ იყო ანუ ფაქტიურად ეხლა ანუ აბსოლუტურად ამოყირავებული არის ის მარკეტინგის მიდგომები რაც იყო მაშინ. ამიტომ თუმცა გაყიდვების სკილი ანუ ძალიან ძლიერი მაქვს, თვლი რომ დამსახურება არის გამოცდილების და ანუ გამოგადგათ უკვე მოლაპარაკებები, ანუ ყველა სამსახურში სადაც მუშაობ აქაც, ანუ ყველა აღნიშნავს რომ ეს მოლაპარაკებების სკილი რაღაცა განსაკუთრებულად დახვეწილია. ხო, და ანუ თვლი რომ ეს გამოცდილება ძალიან და წარმატებაც სახეზეა, რაც მთავარია. ნატა, ახერხებენ თუ არა დღევანდელი კოლეგები უკვე ამერიკაში დატოვებული კოლეგების მონატრების გრძნობის ამოვსებას და მეგობრების რომელიც ახლა ხანს ახსენეთ. კი, მე ხშირად ჩავდივარ ძალიან ამერიკაში, ანუ ხშირად მოგზაურობ, ეხლაც წელსაც ვაპირებ წასვლას. მას მერეც ვიყავი, ჩემი სამი შვილიც ამერიკის მოქალაქე არის. ორმა რა დააშავა. ხო, ორზე რაღაც აქეთ ბოლოს სამსახურიდან ცოტა პერიოდი მქონდა, ისეთ თან პატარა მყავდა და ვერ წავედი და პირველზე მაინც შემეშინდა. ანუ პირველი გამოცდილება მაინც შვილს მაინც მინდოდა რა ოჯახთან და დედა ჩემი ყოფილიყო გვერდზე და რაღაც და ანუ იქ არ ყოფილიყო, მაგრამ ორივე თანაბრად კარგი პოზიციაა, მოდი შევთანხმდეთ. ასე რომ გული არ გვწყდება. კი, რა თქმა უნდა, კი. კარგია, როგორია მიმდინარე პროექტები უკვე დღევანდელ სამუშაო ლოკაციაზე და სამომავლო გეგმები ნატა? დღესდღეობით ანუ მარკეტინგის განყოფილების ხელმძღვანელობ თბილისი მოლში საკმაოდ საინტერესო და დინამიური არის ყოველდღიურად პროცესი, ანუ აი არ მომბეზრები, ანუ ერთ და იგივე არ ხდება, ანუ მუდმივად რაღაც ხდება, რაღაც ახალი გამოწვევებია, ახალი გუნდური პრინციპით მუშაობის დამსახურებაა სავარაუდოდ. გუნდური მუშაობა არის ნამდვილად კი და რა ვიცი, ძალიან კომფორტულად ვარ ახლა
დღესდღეობით, სადაც მუშაობ და ვთვლი, რომ ჯერ არ მაქვს ჩემი თავი ამოწურული. მიუხედავად იმისა, რომ უამრავი საინტერესო შემოთავაზება მოდის ყოველთვიურად. კი, შემოთავაზებები ძალიან ხშირია. სამსახურის შეცვლასთან დაკავშირებით. კი, ანუ არის უფრო კარგ პოზიციაზეც რაღაც შემოთავაზებები, მაგრამ ანუ ჯერჯერობით არ ვთვლი, ანუ საერთოდ მგონია, რომ ანუ ჩემ ამ სამსახურის მე რატომღაც მგონია, რომ უფრო ჩემს ბიზნესს დავიწყებ. რა საინტერესო ექსკლუზივი აქვს ქალების ნარატივს. ბიზნესს, რომელზეც ვისაუბრებთ ჩვენ სტუდიაში, პირობას ვიტოვებთ, ძალიან მალე იქნება ალბათ ეს. როდესაც დავიწყებ, გპირდებით, რომ აქ ვისაუბრებ მაგ საკითხზე, ანუ რაღაც პროექტა ჩანაფიქრები არის, მუშაობთ და ხო, რაღაც ასაკი აქვს ალბათ ყველებს, განსაკუთრებით მარკეტინგის სფეროს და ანუ რომ ფიქრობ, რომ ახლა უკვე რაღაც წლებიც გემატება რაღაცა. სიახლის დროა? ხო, გინდა რომ რაღაც ჩვენ გვახარებს ეს სიახლე ძალიან. ყველაზე უკმაყოფილო ფრაზა უნდა გავიხსენოთ ახლა, რომელიც გადატვირთული რეჟიმის გამო ოჯახის წევრებისგან მოდის. ბეიბი ბუმი ვახსენე მე დღეს დღევანდელ გადაცემაში, იმიტომ რომ არაჩვეულებრივი სტუმრები მყავს, არაჩვეულებრივ ოჯახებთან ერთად, როგორ ათავსებთ ამდენ საქმეს ერთად, პლუს ბავშვები, პლუს საქმე, პლუს ის რომ ყოველთვის კარგად უნდა გამოიყურებოდე, ძალიან რთულია ეს მიმართულება. თქვენთან რამდენად ხშირად მოდის უკმაყოფილო ფრაზები ბავშვებისგან თუნდაც? იცით რა არის, ანუ მე მართლა ძალიან ვცდილობ, რომ ანუ ყველა ბავშვს დავუთმო საკმარისი დრო და ანუ აი ერთი წუთიც რომ მაქვს თავისუფალი, მათ ვუთმობ. თუმცა, ანუ არის რაღაც ბოზღონე, განსაკუთრებით უკვე უფროსი შვილის მხრიდან და ანუ ხშირად მიწევს ივენთებზე წასვლა რაღაც საღამოს ახლა გავდივარ, ნუ დღეს საღამოსაც გადიხარ, რაღაცა აღარ დამთავრდა ეს ივენთები. სამზარეულოში ტრიალი როდის გაგვდა გეგმილი? სამზარეულოში ძირითადად შაბათ-კვირას, ან საღამოს რომ მივდივარ, მაინც ვუმზადებ ბავშვებს, ხო, ძიძა არ მყავს ძალიან ის არის რაღაც მე და ძიძები ვერ ავეწყეთ ერთმანეთს. და როგორ ახერხებთ გეხმარება? ბავშვის დატოვება ძალიან მეშინია უცხოსთან და ეს შინაური და ის რაღაც ვერ ვნახე დედა ჩემი. ანუ მე თბილისის მოლში ვმუშაობ, დედა ჩემი ცხოვრობს თიღომში, გზად ვტოვებ და მე უკან მიმყავს პატარა, რომელიც 3 წლის არის და სექტემბრიდან უკვე ეგეც ბაღში წავა. და სკოლა და ბაღი. გასაგებია. ეს ყველაფერი შეთავსებადი აღმოჩნდა პრინციპში, მივახციოთ წარმატებას გადავწყვეტ ნაბიჯები, თუმცა ძალიან დიდი ძალისხმევის შედეგად, ანუ აი ძალიან ძნელი არის მართლა ფიზიკურად, ფსიქიკურად, ან სულ ფიქრობ რაღაცაზე, ანუ არ არის მომენტი, როდესაც აი მოდუნებულია გონება, ანუ სულ უნდა დაგეგმო იმას რაღაც აქვს, იმას ეს აქვს ეს წრეები რაღაც და საქმიანობის შეთავსება ოჯახთან, ამის ნათელი მაგალითი იქნება ჩვენი მომდევნო სტუმარიც, ნატა უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, ნატა გოგოლაძეს უკვე ველოდებით ახალი ბიზნესის შესახებ საინტერესო ინფორმაციით, რომელიც ექსკლუზიურად იქნება ქალების ნარატივში გაჟღერებული. მადლობა ნატას მობრძანებისთვის, მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ საინტერესო სტუმართან ერთად ბრუნდებით, დაგვალოთით. გვისაუბრია ენერგეტიკაში ქალის ჩართულობაზე და კამპანიებზე, რომელიც სტერეოტიპებს არღვევს პროფესიული არჩევანის დროს. დღეს ქალების ნარატივის პირველ სტუმარს ჯერ კიდევ 1994 წელს არ დასჭიროებია კამპანია და თავად აირჩია სფერო, რომელმაც ვრცელი სამუშაო გამოცდილება შეეძინა, ბევრი წინაღობა გადაალახვილა და მრავალი სამუშაო ლოკაციის შემდეგ 2008 წლიდან მინისტრის მოადგილე ქალი გახდა. გამოცდილებასა და ნაბიჯებზე თავად ისაუბრებს ცხადია ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების მინისტრის მოადგილე მარიამ ვალიშვილი ნარატივით გადაცემაში. უღრმესი მადლობა პირველ რიგში ქალბატონო მარიამ მობრძანებისთვის, ძალიან ვრცელი და მეტად მნიშვნელოვანი და საინტერესო სამუშაო გამოცდილება გაქვთ, რომელზეც გავამახვილებთ ყურადღებას. დღეს აქ არ ვსაუბრობთ გასპრომთან მოლაპარაკებებზე და ხუდოხეზე, არაერთხელ გვისაუბრია სხვა ეთერებში. დილით გაგაღვიძეს კიდეც რამდენადაც ვიცი. ჩვენებმა საქმიანი დილით დაგირეკეს და ასე მნიშვნელოვან თემაზე ისაუბრეთ. პირდაპირ გისვამთ კითხვას. 5 შვილი, ბეიბი ბუმი ტყუილად არ ვახსენეთ დღეს გადაცემაში. ჯერჯერობით 5 შვილი პერსპექტივებზე შემდეგ უკვე მომდევნო ინტერვიუებშიც ვისაუბრებთ. საკმაოდ სტრესული სამუშაო გრაფიკი, აქაც დამეთანხმებით. მუდმივი შეხვედრები, ინტერვიუები, დღევანდელი მაგალითის ფონზეც მოლაპარაკებები. დღის რომელ მონაკვეთში ასწრებთ უკვე მომდევნო დღის დაგეგმარებას, რომელიც ასევე საჭიროებს დაგეგმარებას?
როგორია ერთი სამუშაო დღის გრაფიკი მარიამ ეს ფაქტიურად პარალელური პროცესია და ძალიან გავს ყოველი დღე ერთმანეთს, იმიტომ რომ ეხლა ვერ ვიტყვი რომ შაბათი კვირა მნიშვნელოვნად განსხვავებული არის სამუშაო დღეებისგან, იმიტომ რომ ეხლა ჩვენი საჯარო სამსახურის სპეციფიკიდან გამომდინარე საკმაოდ დატვირთული რეჟიმი გვაქვს. ნუ ჩემი დილა იწყება ასე ვთქვათ პირველი სეგმენტი არის ბავშვების გაცილება სკოლაში, ეს სადღაც 7-დან 9 საათამდე ასე ვთქვათ პერიოდი არის, აი მერე უკვე გადართვა ხდება ვთქვათ პროფესიონალურ ეტაპზე, რომელიც უკვე სამსახურის და ჩემი ასე ვთქვათ ამ პოზიციიდან გამომდინარე საკმაოდ დატვირთული გრაფიკის მოლოდინში, მთელი დღის განმავლობაში, ნუ მინიმუმ 10-12, ხშირ შემთხვევაში მეტი საათი უკვე ეს ფაზა მოდის. აი უკვე მერე საღამოთი არის კიდევ რაღაც ასე ვთქვათ ნახევარსაათიანი, ერთიანი, ან კარგ შემთხვევაში 2 საათიანი ეტაპი, როდესაც უკვე კიდევ ისევ ვერთვები იმით, რაც დავიწყე დღე. რატომ ენერგეტიკა ძალიან საინტერესო სტერეოტიპები ვახსენე სწორედ ინტერვიუს დასაწყისში. დარღვევაზე ვსაუბრობდით სწორედ ამ სტერეოტიპების და პროფესიულ არჩევანზე. რა მიგაღებინათ თქვენ პირადად? ენერგეტიკა პრინციპში არ ითვლება როგორც ასეთი მithumetes წლების წინ, არ ითვლებოდა სტერეოტიპულად რომ მიუდგეთ ქალის პროფესიას, რომელიც დღესაც სხვა შორის აქტუალურია. სწორედ ეს მიდგომა, რომლის დარღვევასაც არაერთი კამპანია ცდილობს, ხშირმა სანთლის შუქმა მიგაღებინათ ეს გადაწყვეტილება ოვაციებმა 90-იან წლებში შუქის მოსვლის პერიოდში თუ რა იყო ძირითადი мотиваტორი ამ სფეროში წასვლისა? ნუ ხა ენერგეტიკა ბავშვობიდან ჩემთვის უცხო არ არის, იმიტომ რომ ხა მამა ჩემი ენერგეტიკოსი არის, ჩემი ძმაც ენერგეტიკოსი არის და ანუ ტრადიციულად ენერგეტიკა სულ ჩვენი ცხოვრების ნაწილი იყო. ანუ კარგი ხდებოდა თუ ცუდი ხდებოდა, იმის საკმაოდ ასე ვთქვათ მონაწილე ვიყავით და ყოველდღიურ რეჟიმში ეს ყურთან იყო, რომ ასე ვთქვათ ჩააქრეთ, თქვენ არ იცით ამაზე რა იხარჯება და ასე შემდეგ ესე იგი ასე ვთქვათ ინსტრუქტაჟი ბავშვობიდანვე მომდის, მაგრამ ნუ ხა მე ვერ ვიტყვი რომ არც მე არა ვარ ენერგეტიკოს განათლებით, ხა პროფესიულ განათლება ჩემი ენერგეტიკა არ არის. თუმცა ენერგეტიკაში კომპიუტერული მეცნიერება, ანუ პროგრამირება არის ჩემი მიმართულება, ნუ მე უკვე მაგისტრატურა არის მენეჯმენტის, სამრეწველო მენეჯმენტის მიმართულებით, მაგრამ ანუ ენერგეტიკაში ვარ, ჩემი პროფესიული კარიერა ამ შემთხვევაში, ანუ კარიერა ზოგადად 94 წლიდან მოვხდი ენერგეტიკაში, მოვხდი ნუ არა ენერგეტიკული მიმართულებით, მაგრამ ენერგეტიკულ პროექტში ანალიტიკოსად და შესაბამისად ეს უკვე სტუდენტობის პერიოდიდან იწყება და აი ამ აქედან გამომდინარე იმდენად დინამიური დარგი იყო და იმდენად ასე ვთქვათ ჩემთან ახლოს იყო რომ რატომღაც ისე გამიმთავრდა ყველაფერი რომ მაგერ უკვე 24 წელი არის თითქმის და 24 წელია ხაზი გაუსვათ ამას 24 წელი დაიწყო უკვე რაც ასე ვთქვათ ენერგეტიკაში ვარ სხვადასხვა მიმართულებებით ხან პროექტში ხან უცხოელებთან ხან განაწილებაში ხან კერძო სექტორში ნუ ხა საჯარო სექტორიც უკვე კარგახანი მინდა ვთქვა რომ უკვე საჯარო სექტორსაც შიც მოსინჯე ენერგეტიკული ჩემი ხასიათი რამდენად ბევრი ქალია ჩართული დღეს ენერგეტიკაში დღევანდელ საქართველოში საკმაოდ ბევრია სხვათა შორის და ანუ როდესაც ჩვენ ასე ვთქვათ ენერგეტიკაშიც ხა დინამიური პროცესები მიდის რა საკვირველია იმიტომ საკმაოდ აქტუალური მიმართულება არის ეკონომიკის და ძალიან ბევრი ყავს, იმიტომ რომ ეხა ეს არ არის მხოლოდ ტექნიკურ განათლებაზე ორიენტირებული, რომელიც რაღაცა პერიოდის განმავლობაში ჩვენთან არ იყო პოპულარული. ეხა ტექნიკური განათლების მიღება, სამშენებლო სექტორი, ენერგეტიკული სექტორი ძალიან მწირი რაოდენობის სტუდენტებით გამოიყოფოდა ხოლმე, თუმცა ეხა სახელმწიფოს აქვს პროგრამები, რომელიც პრომოცირებით ხდება და დაინტერესებით ამ აქტივობებით, რაც ენერგეტიკაში ხდება, ასეთ პოპულარული გახდა ნამდვილად ეს მიმართულება და საკმაოდ მაღალი არის დაინტერესება ახალგაზრდების მხრიდანაც და მე ეს მიხარია და ქალებს რაც შეეხება, ნუ აი ქალები მე მაგალითად ყოველთვის გამოყვეთ და მე უფრო მეტად მომწონს ქალებთან მუშაობა, სიმართლე რომ ვთქვა. რატომ? იმიტომ რომ კარგად უგებთ, იმიტომ რომ არ უყვართ საქმის გადადება და ძალიან პასუხისმგებლობის შედარებით მაღალი ხარისხი აქვს, მინდა ვთქვა და ანუ ასე ვთქვათ, უფრო კარგად მიგებენ მე პირადად. ანუ ეს მომენტი ასე ვთქვათ, იგივე ანალიტიკური სამსახურები იქნება ეს თუ საფინანსო იქნება თუ საინვესტიციო იქნება, რაც მაქვს, ანუ მე ნამდვილად უფრო კომფორტულად ვზნობ თავს, როდესაც ქალბატონებთან მაქვს ურთიერთობა, განსაკუთრებით ასე დინამიურ დარგში, როცა მოღვაწეობ. კერძო თუ საჯარო სექტორში უფრო კომფორტულად გრძნობთ თავს. ვრცელი გამოცდილება იყო ამ მიმართულებით. იცით რა არის ეხა ორივე სექტორს თავისი პლუს მინუსები აქვს, მაგრამ ეხა არ ვიცი მე ხა ბოლო 9 წელი არის საჯარო სექტორში ვარ და დამავწდა კიდევაც რა სარგებლიანობა აქვს კერძო სექტორს, იმას გითხრათ, მაგრამ მაინც უფრო ახალგაზრდობასთან ასოცირებული არის ჩემი კერძო სექტორში პრეზენსი, ანუ მოღვაწეობა და ამიტომ
ამიტომ უფრო მაინც კერძო სექტორის ნოსტალგია მაქვს. გააქვს და სამომავლო გეგმებში შეიძლება რომ განვიხილოთ თუნდაც ინტერვიუს. კი, რასაკვირველია, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ჯერც ეხლა მთლად ახალგაზრდა არა, მაგრამ საშუალოდ ახალგაზრდა ვარ და მაქვს კიდე პერსპექტივები ახალგაზრდაც მოტივირებული საქმეზე ძალიან წარმატებით ართმევთ თავს, რაც მთავარია და სამაგალითო ხართ ბევრი დღევანდელი ჩვენი მაყურებლისთვის და არა მხოლოდ როგორი უნდა იყოს მინისტრის მოადგილე ქალი თქვენი გადმოსახედიდან დღის განრიგი რა მთავარი თვისებებით უნდა იყოს აღჭურვილი მძიმე სამუშაო გრაფიკში. ეხლა მე ჩემს მაგალითზე ვიტყვი რომ საკმაოდ მე თვითონ ვარ ძალიან სწრაფი აი რა ანუ ნელი ადამიანი არა ვარ ანუ საკმაოდ დინამიური ადამიანი ვარ და ძალიან ბევრ სხვადასხვა თემაზე მიწევს დღის განმავლობაში მუშაობა არა მარტო პროფესიონალური კუთხით არამედ საოჯახო მიმართულებითაც და სხვადასხვა კუთხით გადაწყვეტილებასაც სწრაფად იღებთ მე აი გადაწყვეტილებებში სხვათა შორის მიყვარს ცოტა ჩაძიება მაგრამ გადაწყვეტილების მიღებაშიც იძულებული ვარ რომ სწრაფი ვიყო, იმიტომ რომ უბრალოდ დრო გარბეს და ამას ასე ვთქვათ არ მაძლევს ამის საშუალებას ბევრი ფიქრისას. ამიტომ საკმაოდ დინამიური არის ჩემი ცხოვრება, იქიდან გამომდინარე რომ ბავშვები, ოჯახი და სამსახურშიც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არა მარტო ასე ვთქვათ გეოგრაფიულადაც საქართველოში არა ძალიან ხშირად მიწევს მოგზაურობა და ეს კიდევ უფრო მეტად ასე ვთქვათ მრავალფეროვნების შემომტანი არის ამ პროფესიულ კარიერაში და ამიტომ საკმაოდ ბევრი თემა არის და მრავალფეროვანი თემა, ანუ ვიწრო მიმართულება მე არ მაქვს, აქედან გამომდინარე ალბათ ეს მკვებავს ჩემს ამ ენერგეტიკულ ხასიათსაც, სწორედ ის მრავალფეროვნება კვებავს ყოველდღიურად, თუმცა მე ვიტყოდი რომ აი რაც ახლა უფრო ეფექტური ვიქნებოდი, ცოტა მობილიზაცია რომ შემეძლოს და დროის უკეთესად განკარგვა, მაგრამ უკვე ალბათ აი რაღაც რელაქსის მომენტებიც მაქვს ხოლმე პერიოდულად და ეს გარკვეულწილად უკვე ესეც კი რაღაც ჩემს ამის დრო რელაქსის დრო მე ვერ წარმოვიდგენია 3-5 წუთი მაგალითად რომ რაღაცა სხვა რაღაცაზე გადაერთო და მაგალითად თუნდაც სოციალურ ქსელში ჩახედო რაღაც თემატურად სხვა რაღაცაზე გაგეთო. ანუ ესეთი გადართვები თქვა თემებს შორის რაღაც ენერგეტიკული ბალანსის დაგეგმა ზამთარში რა მოგვივა და პლუს მე გადაერთვები რომ თქვა ელონ მასკს რამდენი საათი მუშაობს და რამდენად ასე თქვა და ეს უკვე განტურთვა ზარიქმება. ხო, ბუნებრივი, ანუ ეს სამუშაოების ასე თქვა თემატიკის ცვლილება ბუნებრივი არის აი ამ სიხალისის და ამ დრაივის შემნარჩუნებელი არის. ჩემთვის ნამდვილად წარმოუდგენელია 3 წუთში როგორ უნდა მოვახერხოთ განტურთვა. იგივე შეიძლება შესაძლებელია რომ სინჯოთ ერთ-ერთ რჩევათ მივიღოთ თქვენგან დღეს. გვინდა ცოტა შიდა სამზარეულოშიც შეგვახედოთ მარიამ ინვესტორებთან ურთიერთობისას, რას გეუბნებიან საქართველოს საინვესტიციო გარემოს როგორ აფასებენ? ну ხა ჩვენთან საინვესტიციო გარემო დღითი დღე უმჯობესდება და ამის ასე ვთქვათ მაგალითი არის ის სტატისტიკა რომელიც გამოდის და პირდაპირ უცხოური ინვესტიციების ზრდა არის წლიდან წლამდე რაც შეეხება ენერგეტიკას ენერგეტიკა ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ აი საკმაოდ მაღალი კონტრიბუტორი არის ამ პირდაპირ უცხოურ ინვესტიციაში მეორე ადგილზე ანუ სექტორულად თუ ვიტყვით ამ ტრანსპორტირების ჩვენი ნაწილი არის რაღაცა მიმართულება მაგალითად ხა დიდი ინფრასტრუქტურული პროექტი რომელიც ტრანსპორტირებას ემსახურება ენერგოპროდუქტებისას შესაბამისად ეს ტრანსპორტის სექტორში მიდის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ ხედავთ, რომ ეს დინამიკა საკმაოდ მაღალი არის, დაინტერესება არის ძალიან მაღალი და ნუ ხა ინვესტორების გეოგრაფიაც ენერგეტიკაში, ნუ დაწყებული ჩინეთიდან, დამთავრებული ამერიკით, ფაქტობრივად ძალიან მაღალი, ასე ვთქვათ, მაჩვენებელი არის გეოგრაფიის დივერსიფიკაციის კუთხით და ასევე ინვესტიციებიც, ვფიქრობთ, მაინც საკმაოდ ინტენსიური არის, ეხლა მე უშუალოდ ინვესტიციებს რაღაც ეტაპზე ვკურირებ ენერგეტიკის სამინისტროში, მაგრამ მიუხედავად ამისა, ეხლა მე საერთაშორისო მიმართულებას ვკურირებ და მაინც მიწევს ეს გადაკვეთა, ასე ვთქვათ, საინვესტიციო საზოგადოებასთან, განსაკუთრებით საზღვარგარეთ, როდესაც რაღაც ბიზნეს ფორუმები არის და რაღაც გარკვეულწილად მიწევს ხოლმე, ასე ვთქვათ, კითხვა-პასუხის რეჟიმშიც, მათ შორის გარკვეულ კონფერენციებზე მონაწილეობა და საკმაოდ დიდი და ძალიან ბევრი ნაცნობი, ძალიან ბევრი მეგობარიც მათ შორის ამ წლების განმავლობაში არის და ბუნებრივი არის ზოგადად ქვეყნის სიმპათია უკვე განაპირობებს იმას, რომ უკვე სხვა მიმართულებებითაც აფიქრებინოს ინვესტორს უცხოელს, რომ იქნებ კიდევ რაღაცა გარდა იმისა, რომ საქართველოს მომწონს და მინდა იქ ჩასვლა როგორც ტურისტ, გარდა ამისა იქნებ კიდევ უფრო გავიხანგრძლივოთ ჩემი კომფორტი და სარგებლობა. სამზარეულო აქვს ალბათ ამბობენ სტუმრების დახვედრებიც რასაკვირველია, ყველაფერი მოწონთ, ხალხი არის, გარემო, სამზარეულო, კი, ანუ ეს განწყობის მომენტი ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანი არის ინვესტიციების შესახებ გადაწყვეტილებაშიც. ასე რომ მე ყოველთვის ვამბობ ხოლმე და ჩვენ კოლეგებთან გვაქვს საუბარი, რომ ანუ პიროვნულ თვისებებს, რომ ვიღაცას მოაწონო თავი პირველ რიგში და შენი საქმე და მე უკვე რაღაცა სარგებელიც წამოიღო აქეთ მხარეს ბუნებრივი არის აქ პიროვნულ თვისებებს და ამ რაღაც უშუალო კავშირებს და ამ კონტაქტების დამყარებას კომუნიკაციას მნიშვნელობა აქვს ნამდვილად. თქვენს გადაწყვეტილებებს ყველაზე ხშირად ვის უთანხმებთ ხოლმე?
სწრაფ გადაწყვეტილებებს. სამწუხაროდ გადაწყვეტილებებს ვიღებ მე დიდი საკონსულტაციო ასე ვთქვათ არეალი არ მაქვს ხოლმე განსაკუთრებით ახლა სამუშაო ადგილზე ბუნებრივი არის კონსულტაციები ხა კოლეგიალური რასაკვირველია არის თუმცა მე საერთოდ ესეთი სამაქვს რომ ყველა მე თვითონაც ეს პრაქტიკაში მქონია რომ ყველა გადადებული გადაწყვეტილება ან დაგვიანებული მე გართულებულა ამიტომ ყოველთვის ვცდილობ რომ თავარია ეს დინამიზმი შენარჩუნებული იყოს ბუნებრივი არის შეცდომაც იქნება ბუნებრივი არის რაღაც ნაჩქარევი გადაწყვეტილებაც იქნება მაგრამ ამაზე ღირს ასე ვთქვათ მუშაობა რომ მე ის გამოსწორდეს იმიტომ რომ ხა არაფრის კეთება ჩემ პრინციპი არაფრის კეთება ყველაზე მარტივია იმის დასაბუთება რატომ რაღაცა არ უნდა გაკეთეს არის ყველაზე მარტივი მით უმეტეს როდესაც გეხერხება არგუმენტირებულად საუბარი და პირიქით ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ მნიშვნელოვანი არის რომ როდესაც გეხერხება ვიღაცის დარწმუნება და ამის უნარები გაქვს მნიშვნელოვანი არის დაარწმუნო რომ გააკეთოს ვიდრე დაარწმუნო რომ არ გააკეთოს რჩევებზე არავის არ მიმართავთ რასაკვირველია მივმართავ, იმიტომ რომ მე პროფესიონალურ ნაწილში რჩევების ასე ცოტა შეზღუდული მაქვს, იმიტომ რომ ცოტა სპეციფიკური რჩება. ოჯახის წევრები სპეციფიური არის, თუმცა ხანდახან მაქვს საუბარი, მაგალითად, ვთქვათ, რაღაც მტკივნეული თემები და ცოტა ესეთი მაღალი პრიორიტეტული თემები როცა არის და არაპოპულარული თემები, ვთქვათ, ამ ნაწილში ვცდილობ რომ ვთქვათ ეს ემოციური ადამიანი ვარ ზოგადად და ვცდილობ რომ ეს ემოციური მართვის რაღაცა რეკომენდაციები მივიღო ხოლმე, იმიტომ რომ მიიღეთ ბოლოს. მეც გამომადგება ეს რეკომენდაცია და ჩვენს უამრავ მაყურებელს დაეცვა. ნუ აი ყველა ემოციების მართვა წინაპირობაა წარმატებით. ჩემ ანუ მე საერთოდ ძალიან სწრაფად საუბრობ და ძალიან ბევრი ინფორმაციას ვიძლევი ხოლმე მოკლე დროში და ანუ ამისი აღქმა ანუ და გაანალიზება ეს კარგია, ცუდი არის თუ დადებითია თუ არ ყოფითი, ანუ საკმაოდ რთული არის და ხშირად დაიჩემ მეუბნება რომ ცოტა ტემპი და დააგდე ტემპი არა მარტო საუბრის ზოგადად ცხოვრების ტემპზეც მიუთითებს ხოლმე ალბათ არა პირდაპირ, მაგრამ ბუნებრივი არის რომ ეს სწრაფი განაპირობებს გარკვეულწილად ალბათ იმ მობილიზაციის იმ ხარეს, რომელიც საჭირო არის იმ ცხოვრებისთვის, რომელიც მე მაქვს. ნამდვილად ისეთი ტემპი გაქვთ, რომ ვერ დავაგდებთ ვერანაირად აპტებს პირიქით, ქვეყნის საკეთილდღეოდ, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო მეტი წინსვლა, სხვადასხვა წარმატებული დიდი ნაბიჯებით. მარიამ ალიშვილი ენერგეტიკის სამინისტროში მე ვიტყოდი ერთ-ერთი ძლიერი ფიგურაა, რომელსაც არაერთი რთული გადაწყვეტილების მიღება უწევს, რომელსაც სწორედ ახლავს საუბრობდით, სწრაფი იქნება ეს თუ კარგად გაანალიზებული თუ სწრაფად კარგად გაანალიზებული, თქვენს მიერ მიღებული გადაწყვეტილებიდან რომელი იყო ყველაზე რთული თუ გახსენდებათ ესე გამორჩეულად რთული გადაწყვეტილების მიღების პერიოდი? ნუ ხა როდესაც გადაწყვეტილებებზე არის ლაპარაკი, ხა რთული არის ძალიან ბევრი გადაწყვეტილება. ეხლა ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი იყო მაგალითად იმ საინვესტიციო პოლიტიკის დაქოქვა მარტივად, რომელმაც საბოლოო ჯამში მოგვიტანა დაახლოებით 500 მეგავატზე მეტი ახალი სიმძლავრის შემოყვანა სისტემაში და ბუნებრივი არის ეს კიდევ ასე ვთქვათ ინვესტიცია დასაქმება და ის კეთილდღეობა, რომელიც ზოგადად ინვესტიციებს მოყვეს, ბუნებრივი არის თანდები პროდუქტი არის ამ აქტივობების. მე ძალიან ასე ვთქვათ მომწონს ის რომ ენერგეტიკამ ამ შემთხვევაში როგორც სექტორმა ევროპული მიმართულება აიღო იმ ზოგად მიმართულების ფარგლებში და ნუ სექტორული აქტივობებით სწორედ ამ მიმართულებით ვითარდება მიუხედავად იმისა რომ განსხვავდებით ახლა ევროპის ბაზისიდან როგორც ზომით ასევე მახასიათებლებით მაგრამ ვფიქრობ რომ იმ პრაქტიკის დანერგვა ასე ვთქვათ ევროპული პრაქტიკის დანერგვა რომელიც უფრო მეტ სტაბილურობის და სიცხადის და ასე ვთქვათ გამჭვირვალობის მოტივატორი არის ენერგეტიკის დარგში ბუნებრივი არის ეს რეფორმების ახალი ტალღა წინ გვაქვს და ვფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება აი ამ რეფორმების წარმატებულად განხორციელება და ვფიქრობ რომ ენერგეტიკას ყავს ის გუნდი რომელიც ამას ნამდვილად წარმატებულად შეძლებს რაც შეეხება გადაწყვეტილებებს კიდევ ერთხელ ვიმეორებ ბევრი მტკივნეული გადაწყვეტილება ყოფილა თუნდაც გადაწყვეტილება არის ისიც რომ საკმაოდ ნეგატიურ და ასე ვთქვათ მაღალი ინტერესის მქონე საკითხებზე მათ შორის ხდება ხოლმე იგივე კომენტარების გაკეთება იმიტომ რომ იცით რომ ფაქტობრივად მე მერგო როლი გარკვეულწილად სპიკერობა რაღაც გარკვეულ თემებზე ხშირად ვართ მომსწრე კი, რასაკვირველია, იმიტომ რომ ეხა განმარტება აუცილებელი არის, საჭირო არის, იმიტომ რომ ხალხმა, ანუ აქვს, ყოველას აქვს თავისი მოსაზრება სუბიექტური და ამ შემთხვევაში ეს არის აზრთა ჭიდილი, რაღაცა სიმპათიები, სუბიექტური, ობიექტური, რომელიც გარკვეულ თემებს ბუნებრივად ახლავს, მაგრამ ინფორმირებულობა მე ვფიქრობ, მე უკვე შეფასების მიზნისთვის ეს არის აუცილებელი და გარკვეულწილად ეს როლი ამ შემთხვევაში მერგო მე, ხა დიდად მოხარული ვარ ამ როლით ვერ ვიტყვი, მაგრამ ეს არის აუცილებელი, საჭირო როლი და მე ვფიქრობ
რომ მაქსიმალურად ვცდილობ რომ ეს იყოს უფრო ასე ვთქვათ კარგი ინფორმირებული წყარო ყავს ამ შემთხვევაში საზოგადოებას ხშირად მიმართავთ ჩვენ ამ წყაროს არაერთ პროექტში და არაერთ გადაცემაში კიდევ უამრავჯერ დაგიკავშირდებით ცხადია და ძალიან დიდი იმედი გვაქვს საინტერესო დიალოგის როგორც ხდება ხოლმე რამდენიმე წელიწადში ვისაუბრებთ უკვე კერძო სექტორზე თქვენი გადმოსახედიდან დაახლოებით 5 წელიწადში რომელიც ასე გენატრებად. კერძო სექტორში და ჩემი სამეწარმეო უნარები ცოტა სიმართლე გითხრათ, ალბათ საჯარო სექტორმა ქვემოთ დაწია, სადღაც მიჩქმალა. მაგრამ ნუ იქიდან გამომდინარე, რომ რაღაცა უნარები მაქვს იმასთან დაკავშირებით, რაღაცა ბევრ თემაზე რაღაც ინიციატივები მქონდეს და ასე ვთქვათ, სწრაფი ვიყო გადაწყვეტილებებში და რაღაც დინამიური ადამიანი ვარ, ზოგადად ბუნებრივი არის, ამ შემთხვევაში ახალი სიახლეების არ უნდა შემეშინდეს, თუმცა არ გვეშინდა. არა, ანუ კერძო სექტორში ორი მიმართულება არის, ან იყო დაქირავებული, ან იყო დამქირავებელი, ხო? ანუ ორი სტატუსი არის და ალბათ ნელ-ნელა ისევ რაღაც ეტაპზე შევეპარების კერძო სექტორს რომელიღაცა როლით. ველით ახალ ბიზნეს მარიამ ვალიშვილისგან. ესეც ძალიან საინტერესო მიმართულება იქნება თქვენი კრეატივის ფონზე. უღრმესი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის, საინტერესო დიალოგისთვის, რომელიც კიდევ არაერთხელ განმეორდება დარწმუნებული ვარ. მარიამ ვალიშვილი, ენერგეტიკის მინისტრის მოადგილე სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. ვფიქრობ დღითი დღე გვემატება мотиваცია და სტიმული სიახლის ძიებისა და შედეგის მიღწევის ქალების ნარატივი. მზად არის თქვენთან ერთად იაროს და მაქსიმალურად დაგიდგეთ მხარში ყოველ სამუშაო დღეს. დილის 11-ზე ვსაუბრობთ და ვიგებთ მნიშვნელოვანს. ხვალამდე.